ისმის ჩემი ხმა, ჩემო სიყვარულო, როგორ მომენატრე, იცი, მარიკა, ჩემო პრინცესა. იცი როგორ მიყვარხარ, ძალიან ძალიან რომ მიყვარხარ, იცი? 20 წლის მარიც ხვირის პოლიპების ამოღების ოპერაციის შემდეგ კომაში ჩავარდა. საბრალო მშობლებს კი არ აქვთ საშუალება შვილის მკურნალობა რომ გააგრძელონ. თუკი გოგონა დროულად არ მიიღებს აუცილებელ დახმარებას, ის სიკვდილისთვის არის განწირული. ჟანგბადის უკმარისობამ ტვინის მძიმე დაზიანება გამოიწვია. მარის უკვე ოთხი ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა, რომელთაგანაც ბოლო სასწრაფოდ უნდა ჩატარებულიყო, რადგან ტომოგრაფიამ აჩვენა, რომ თავში სითხე უგროვდებოდა. რამდენიმე დღის წინ ექიმებმა შუნტირება ჩაუტარეს და სისხლის ამოსატუმბად დრენაჟები დააყენეს. ახლა კი გოგონას ხანგრძლივი რეაბილიტაცია სჭირდება. თურქეთის კლინიკაში ერთთვიანი მკურნალობის ღირებულება 32,000 დოლარია. მარის სასოწარკვეთილ დედას კი ხელში უჭირავს ანგარიშფაქტურები, რომლის გადახდის საშუალებაც არ გააჩნია. უკვე დიდი დავალიანება დაუგროვდათ, მაგრამ მკურნალობის შეჩერება არ შეიძლება. მეგობრებო, გოგონას სიცოცხლე უნდა. ამჟამად მას სიცოცხლის შესანარჩუნებლად სჭირდება გვერდში დგომა. უნდა დავეხმაროთ რეაბილიტაციისა და მკურნალობის გაგრძელება რომ შეძლოს. ამ საოცრად ლამაზ ახალგაზრდა გოგონას მარის ხელი გაუმართეთ, ის მოუთმენლად ელის თქვენს დახმარებას. და ჯერ ჩვენ გვაქვს ერთი თვის ფული დაფარული და წინდელი მკურნალობა რომ გაგრძელდეს, არ გვაქვს ჩვენ მაგის საკმარისი თანხა და ამიტომ ვითხოვთ დახმარებას ყველგან, არ ვიცი ცასთა ქვეყანას მოვედეთ, ასე რომ ვთქვათ. ჯერ უფლისი იმედი, მერე ექიმების და მერე ჩვენი საზოგადოების, ჩვენი კეთილი ადამიანების მხარში დგომის იმედი მაქვს მე, რომ გაითვალისწინებენ ჩემ მდგომარეობას და დამიდგებიან გვერდში. მადლობა ყველას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.